მე ვარ დათო გოგინაშვილი. ჩემი ისტორია თეგეტამოტორში მრავალი წლის წინ იწყება. გახსოვს, როდესაც თეგეტაში მოვედი, მიახლოებით 25 ადამიანი მუშაობდა. ეს იყო ძლიერი გუნდი, კაფიოდ გამოხატული ბიზნესით. ძალიან კარგად მახსოვს, როგორ გავხდით მანის პარტნიორები საქართველოში. მახსოვს, როგორ გავხდით მრავალი ბრენდის ოფიციალური წარმომადგენელი საქართველოში. მახსოვს Porsche-ს, Mazda-ს, Volvo-ს, Toyota-ს ცენტრები, როგორ გავხსენით, როგორ გავხსენით Tegeta Motors-ის ფილიალები მთელი საქართველოს მასშტაბით, როგორ დავნერგეთ SAP-ი, როგორ ავიღეთ პირველად ISO სტანდარტი. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც კომპანია ხელს გიწყობს განვითარებაში. თითოეული თანამშრომლის პროფესიული ზრდა, ეს არის კომპანიის წარმატება. მეც Tegeta-სთან ერთად გავიზარდე პროფესიულად და ბუნებრივია ვამაყობ ამით. დღეს Tegeta Motors-ი უკვე 25 წლისაა. ეს ქართული კომპანიისთვის მნიშვნელოვანი თარიღია. მინდა ყველა ჩვენ პარტნიორს, მომხმარებელს და Tegeta-ს მიგულოცო იუბილი.